ესე იგი, მთავრობის სხდომაზე მთავრობამ გუშინ შეხვედრა მოაწყო ბიზნესმენებთან. ხო და ესე იგი, ერთ-ერთი ბიზნესმენი, თბილ-ღვინოს ხელმძღვანელი, მარგველაშვილი, ეს თბილ-ღვინო არის, მეგობრებო, აი ამ კომუნისტური ეპოქაში შექმნილი კომპანია, რომელიც ეს თვითონ ინფრასტრუქტურა, ეს თბილ-ღვინოსი, რომელიც ეხლა ეს ადამიანები ფლობენ, ეს იმ ბნელ ეპოქაში შეიქმნა, ეგრეთ წოდებულ ბნელ ეპოქაში შეიქმნა, რომელსაც უპირისპირდებიან აი ეს ნაცირლები. და ეს მარგველაშვილი, მე ადრეც მქონდა საუბარი ამ ვაჟბატონზე, აი თბილ-ღვინოსი. ესე იგი, ეს თავისი რაღაცა ჟურნალს გამოსცემს იქ და რაღაცა იქ საიტიც აქვს და ციტირებას ახდენს აი მეპირფალოსე იმების, რა ქვია, პოეტების, მათ შორის ლაშა ბუღაძის. ესე იგი, მთავრობის სხდომაზე, როგორც გითხარით, ეს სამგლე გოჭივით გამოხტა ეს მარგველაშვილი და განცხადებები გააკეთა, რომ ჩვენო ახალი არჩევნები უნდა დავნიშნოთო. აი სიუჟეტს განახებ და რეალურად ვინ არის და რა არის ეს თბილ-ღვინო, წარმოდგენა შეგექმნებათ. გიორგი მარგველაშვილი, თბილ-ღვინოს თანადამფუძნებელი, რომელიც რუსეთში ქართული ღვინის ექსპორტს დიდი ხანია წარმატებით ახორციელებს, რადიკალების სამსახურში აღმოჩნდა. მარგველაშვილი ხელახალ არჩევნებს და პოლიციელებზე მოძალადე პირების გათავისუფლებას ითხოვს. იქ ადგილზეც დავაფიქსირე, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კრიზისი უნდა განიმუხტოს, ამ კრიზისის განმუხტვის უფლებამოსილება აქვს მმართველ ძალას. ისინი შეუძლიათ მათ გამოვიდნენ, ასე ვთქვათ, ძლიერის პოზიციიდან, განთავისუფლონ დაკავებულები და ჩანიშნონ ხელახალი არჩევნები. რა რეაქცია ქონდა ამაზე დანარჩენ იმ ადამიანებს, ვინც თქვეს, რომ მშვიდობაა მათი მიზანი? ხანგრძლივი პასუხები მივიღეთ, ეხლა ვერ ესე იგი, თქვენ ნახეთ იქ კადრი მოდიოდა, ესე იგი, საკმაოდ ძვირი ღირს მისი წარმოებული ღვინო, სანკტ-პეტერბურგში, მოსკოვში იყიდება. ერთი ბოთლი 1700 რუბლი ღირს, 1400. და ეხლა ამ აქციის ლაიტმოტივი რა არის, რომ ჩვენ რუსეთისკენ მიყვავთ ამ ხელისუფლებას და რუსეთს აგინებენ დილიდან საღამომდე. ბიჭო, შე ძალოცვილო შენა. ამ ღვინოს რო ყიდი ამ რუსეთში და ჯიბეებს რო ისქელებ და მერე რო გამოდიხარ და ამ ხელისუფლებას ურტყამ, რომ თურმე ესენი რუსეთისკენ მიდიან და თურმე ახალი არჩევნები უნდა და შენ შემთხვევით ერთი ადგილის თამაში ხო არ ღებულობ მონაწილეობას ჩემპიონატში, ა? თუ გინდა გახვიდე პირველ ადგილზე იმ ერთი ადგილის თამაში. თუ ვერ გავიგე იმ ერთი ადგილის თამაშის გარდა სხვა რამითაც ახარ იმ ერთი ადგილში და დაწინაურებული, იმიტომ რომ ეს მეპირფალოსე და მოპიდარასტო ხალხი რო ყავს იდეალად ცნობილი, ეს ბუღაძეები, ეს ბოდიში და ეს შამუგიები და ვიღაცეები ამ კოხორტაში რო ხარ. ბიჭო, არ აქვს სხვენი ამა, შენ საცოდაო შენ, რომ ამხელა ტრადიციულ ღვინოს, რომელსაც ესე იგი კაცმა გამოვიდა გვარამიამ და ჩაგიფსით ღვინოშიო და შენ ამ ღვინოს უშვებ და იმ გვარამიას უჭერ მხარს, შე არა კაცო შენა? აი მართლა როგორ გითხრა, ღვინოსი როგორ, მაგრამ შენ მართლა არ ვიცი რისი ღირსიც ახარ. მე არ ვიცი ეხლა სააკაშვილის ხელისუფლება რო იყოს, აი ცოცხალი ვერ გამოხვიდოდი მაგ მთავრობის ადმინისტრაციიდან, რომ ეგ გაგეკეთებინა განცხადება, რომ მე მოვითხოვ ახალ არჩევნებს. რომელ არჩევნებს მოითხოვ? მაინტერესებს, რომ ის რა ქვია, შენი ამხანაგები, ეს მეპირფალოსეები და ისინი რა ქვია, ღვინოში რო ჩაფსმას აპირებენ, იმ ხალხის ის გინდა ხელისუფლებაში მოყვანა? თუ რატო უნდა ჩატარდეს ერთი არჩევნები ხელმეორედ? თუ ვერ გავიგე, რატო უნდა გამოუშვან პოლიციელებმა ის ახალგაზრდები რუსთაველი რო დაწვეს? ეხლა მოვა ვიღაცა დაგიწვავს მაგ ფაბრიკა ქარხანას და მერე ვიღაცა რო გამოვიდეს და რო თქვას რომ გამოუშვათო. გითანხა არ თანახმა მაგაზე? არა, თუ პარლამენტი უნდა დაწვას ვიღაცამ და მერე ეს მერე ითხოვ ამის გამოშვებას, მაშინ მოვა ეხლა ხალხი მოვლენ შენთან, გადაგიწვავენ სახლ-კარს, გადაგიწვავენ ამას და მერე რო გამოვიდეს ვიღაცა და რო თქვას, რომ აი რატო აპატიმრებთ ამ ხალხს, მოგეწონება მაინტერესებს? სად გაიზარდე ამნაირი და ვინ გაგზარდა საერთოდ მაინტერესებს? რა ძუძუწოვე ამნაირი, ვინ ახარ შენ საერთოდ რა? ვინ ახარ საერთოდ, რა ჯიშის და რა რჯულის ახარ ესეთი? ესე იგი, ტიპი ღვინოს ყიდის რუსეთში 1600, 1700 რუბლი ღირს, საკმაოდ ძვირია ეს რუსულ იმაზე რო გადავი. რუსეთში მაყუდს აკეთებს და იმაში, რა ქვია, ხელისუფლებას ურტყამს იმაში, რომ რუსეთისკენ მიდისო და ახალი არჩევნები ჩატარდესო. მე ადრეც ვთქვი, ეს ვინც იყო კარგად ვიცოდი და იმიტომ ვთქვი, რომ. ესეთი ნაძირლები უნდა აღიკვეთონ და მე ხელისუფლებას მოვუწოდებ, რომ აი მართლა იცი რა, ზოგჯერ ვფიქრობ, რომ აი ღმერთო მაპატიე, მაგრამ აი სააკაშვილი სწორი იყო აი ამათ რომ ბოდიში და აი ექცეოდა ისე როგორც ექცეოდა რა. აი თქვენ მართლა უნდა შეგაძვრინონ ერთ ადგილად. უნდა გადაგაფორმებინოთ მართლა ღირსები ხართ ის ბიზნესები როგორც საჭიროა რა. თქვენთან სხვანაირი როდისმე ვინმემ დაგიბარა რამე პროექტი გააკეთე, თავისუფლად სუნთქავ. ვინმე მოვიდა შეგაწუხა, ვინმემ რამე გითხრა რომ მოდი ეხა ფულს რო იღებ, რაღაცა გააკეთე, რაღაცა იყიდე, მიდი ყურძენი იყიდე, ეს იდიოტი ყველას რო აწერავდა ფულს რომ მიდი იქ აშენე, მიდი ისა. თავისუფლად სუნთქვავთ, ერთი პროექტი არ გაგიკეთე, რამე ვინმეს დახმარები ხარ საერთოდ, რამე ქველმოქმედება გაგიწევია საერთოდ. ბიძინა ივანიშვილს რო ფულებს უთვლით, რამე გაგიკეთებია თქვენ ნაძირლებო. შეიკრიბა იქ ვიღაც ბიზნესმენები და ისაო, რა ქვია, თურმე ეს ხელისუფლებას რაღაცა ჯერ ეგერთი თუ რესტორნებს ფული არ აქვს და გაყიდვები იმას ქნეს, რა ქვია, შეგიწყდათ და რაღაცა ისა, ვისი ბრალია მერე ვინც ეს აქციები მოაწყო. თუ საქართველოში დღეს ეკონომიკურად არის არასტაბილური მდგომარეობა, ხელისუფლების ბრალია ეგ ყველაფერი, ჰა? აი ესეთი ნაძირლე მარგველაშვილების ბრალია, ეს ვინ არიან ეს მარგველაშვილები კიდე? ის პრეზიდენტი იყო, ის მრავალფეროვანი სექსის მოყვარული, ეს არის კიდე და მრავალფეროვანი სექსის მოყვარულ ხალხს იმას შვება, რა ქვია, უჭერს მხარს ლაშა ბუღაძეებს და ვიღაცეებს. საოცარია პირდაპირ რა, საოცარი არის, რომ ესეთი ტრადიციული, შენ რა ღირსი ხარ ეგ ღვინის კომპანია გქონდეს? წადი გაეთრე აქედან, შენი მართლა როგორ უნდა იყო იმ ღვინის კომპანიაში, როგორ უნდა შეყვიდე, ჩაგიფსი ღვინოში ხალხს უჭერ მხარს. მე ვფიქრობ დადგებად, რომ შენ მოგაკითხავენ ვინც საჭირო არის ისეთი და მაგ სიტყვებზე რასაც აკეთებ, სამართლებრივად მოგთხოვენ პასუხს. შენ ნაძირალა შენა რა. შეიძლება ხალხო გაგონილა ესეთი რამე, გაგონილა ესეთი რამე, რომ კომპანია, რომელიც ესე იგი ბრუსეთში ყიდის ღვინოს, გამოდის და ვინცო რუსთაველი დაწვა და გაანადგურა, ის ხალხი გამოვიდესო. გაგიჟდები, აი გაოცებასავა რა, აი სასწაული ხდება რა. და მერე აი ხლა ვიღაცას უკვირს რატო არ ხარ აღშფოთებული, რა აღშფოთები კი არა, საერთოდ რაღაცა მართლა ნორმ ჭკუაზე როგორა ვართ, საღ ჭკუაზე რა. გამდიდრდნენ, ჯიბეები გაისქელეს, თავისუფალ იმას სუნთქავენ და კიდე სააკაშვილის დაბრუნებას უწყობენ ხელს. შენც ხო არა ხარ იმ 24000 ფაილში შემთხვევით მარგველაშვილო, ა? შენც ხო არა ხარ გადაღებული იმ 24000 ფაილში, აბა რატო მელას თავისი მაღჩობელა, აბა კაცი რომელიც ეხა ბიზნესის კუთხით წარმატებებს აღწევს ხელისუფლების პირობებში, პრობლემა არ აქვს, რატო უნდა გინდოდეს ისეთ ხელისუფლებასთან დაკავშირება ბედის, რომელი ხელისუფლებას ბიზნესს ატერორებდა, ართმევდა ბიზნესს და ბოდიშ და სისუსტობდა. რატო უნდა გინდოდეს ისეთ ადამიანთან საქმის დაჭერა, მაგრამ ეტყობა არის 24000 ფაილში შენი კადრებიც რაღაცა ალბათ. მე ეჭვს გამოვთქმავ. ხო და არ ვიცი რა, მე აი ეხლა იმ დღეს მომეწონა, აი იმ სპორტსმენებზე რო არის კიდე საუბარი. აი ჩვენი სასიქადულო ჩოგბურთელი, აი ეს ნიკოლოზ ბასილაშვილი. აი ეს სიცოცხლე რო გაუმწარა ამ იმან, რა ქვია, ზონდერ ფემინისტურ ფაშისტურ ნაცჯგუფებმა ბაია პატარაიას თამადობით, რომ ისე გაუმწარეს ამ კაცს სიცოცხლე, რომ იმის მერე იმხელა ჩავარდნა ქონდა იმას საჩოგბურთო კარიერაში, რომ კაცმა თამაშები ვეღარ მოიგო და ეხლა როგორც იქნა გამოდის მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ფსიქოლოგიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩოგბურთში და ეხლა უკვე ნელ-ნელა იკრებს ეს კაცი ძალას. და ამ კაცმა გამოვიდა და აი ეს ნოშრევან ნამორაძის ის სიტყვები, რომელიც ეხებოდა აი ამას, რომ რაც ბატონმა ნოშრევანმა თქვა, რომ აი რო უთხრა აი ამ იმებს, რა ქვია, ჟურნალისტებს, რომ გატერორებთ, ან უკრაინა გინდათ. აი მე ვფიქრობ, ნოშრევან ნამორაძისნაირი ბიზნესმენები ჭირდება საქართველოს. და ნიკოლოზ ბასილაშვილისნაირი სპორტსმენები ჭირდება, ლაშა ბექაურისნაირი ადამიანები ჭირდება. აი ვენაცვალე ლაშა ბექაური. ეს არის ერის სინდისი და ნამუსი და მისი ოჯახიც. დედამისმაც ისეთი სახელმწიფოებრივი პოზიცია დააფიქსირა. აი ამათზე ვამაყო. და არა ის ვიღაცა ზოგიერთი ფეხბურთელები, რომლებმაც მილიონები გადაურიცხა სახელმწიფომ, ხელი გულზე ვატარეთ. რა არ მოუწყვეთ, რა არ გავაკეთეთ და ჩააფურთხეს იმაში, რა ქვია, წყალში, სადაც იმ წყაროში, სადაც წყალს სვამენ. მოჭრეს ის ტოტი, რომელზეც ზიან. აი გაგონილა ხალხო, უმადურობა არ ნახული. და აგერ ამ ხალხმა, აი მართლა მე ჩვენ სამწუხაროდ როცა ვლაპარაკობთ რაღაცა ფენაზე ახალგაზრდობის, სპორტსმენების, ყველა არ არის ეგეთი, მე რომ ვლაპარაკობ ახალგაზრდა თაობაზე, ყველა კი არ არის, კაცო, ნაწილზე აქვს საუბარი და არა მთელ თაობას და სპორტსმენ. ვერ ნაცვალე აი ნიკოლოზ ბასილაშვილს. მე მეამაყება ნოშრევან ნამორაძის პოზიცია, მეამაყება ლაშა ბექაურის პოზიცია. აი ლაშა ბექაური პარლამენტში კი არა, რა ვიცი მე პრეზიდენტადაც რო იყოს, მე ორი ხელი დაუჭერდი მხარს, იმიტომ რომ ეს კაცი არის მართლა სიმბოლო საქართველოსი რა. სახელმწიფოებრივადაც აზროვნებს და ყველაფერი აქვს. აი ესეთი ხალხს უნდა ეფუძნებოდეს ჩვენი ქვეყანა. აი გუშინ მე მყავდა სტუმრად გია ჩოხელი, კაცი აუდიტორი, რომელიც ადგა, არც ვინმეს დაუვალებია და ჩაშალა აუდიტორთა კრება, იმიტომ რომ უნდოდათ ამ აუდიტორთა კრების მესვეურებს მხარდაჭერა გამოეცხადათ ნაცებისთვის. აი ესეთ ხალხზე დგას ქვეყანა. გია ჩოხელებზე, ლაშა ბექაურებზე, ბასილაშვილებზე, ნოშრევან და გიორგი კანდელაკზე, რომელიც ასევე უდიდეს საქმეს აკეთებს. მე არ მინდა რა დაიკარგოს ამ ადამიანის, კაცი, რომელიც გაჭირვების პერიოდი ედგა ხელისუფლებას, 7000-იანი არმია შეკრიბა იმაში შიდა ქართლში და ხელისუფლებას მხარი დაუჭირა და ყოველთვის ხელისუფლების და სახელმწიფოებრივად აზროვნებს. აი ეს არის ადამიანები. ასეთ ხალხს ეფუძნება ჩვენი ქვეყანა. და მე მინდა მადლობა უთხრა ბიძინა ივანიშვილს, რომ ის არ ნებდება, ის მტკიცე დგას და სახელმწიფოებრივად მაინც უდგება ამ ქვეყანას და აი მაინც ბევრი ვერ გაუძლებდა აი ამ დაწოლას, რასაც უძლებს ბიძინა ივანიშვილი, მეგობრებო. ვერ ჩამოიშალა ბევრი ქვეყანა და მე მინდა მასაც გამოვუცხადო მხარდაჭერა და აი ამ ჩვენ სასიგადულო ქართველებს და დღევანდელ ხელისუფლებას. დღეს ჩვენი ქვეყანა არის ბრძოლაში. აი როგორც უკრაინაში მიდის ბრძოლა, ჩვენთანაც იგივე ბრძოლა მიდის. უიარაღოდ, ოღონდ ჯერ იარაღი არ გამოუყენებია და ვინც ვერ გრძნობს ამას და ვიღაცები რო ქილიკობენ, რომ აი ხელისუფლებას აბა ვის დაუჭირო მხარ, პიდარასტებს დაუჭირო ხარ? ვის დაუჭიროთ მხარი, აბა მაინტერესებს, ამერიკის აგენტურას დაუჭიროთ მხარი თუ ესე ვიდგეთ ზოგიერთები ვით და გავიდე ჩრდილში დავდგე და უყურებ. ეხლა როდის განვითარდება მოვლენები და მერე გამოვიდე რომ თუ რაღაცა ისე წავა საქმე როგორც რაღაც სხვა, მერე აი ხო ვამბობდი რა ესენი ესეთები ფარჩაკები არიან და რაღაცა. ზოგიერთმა ვაი პატრიოტმა ტელევიზიები დაკეტა რომ ვაი და გაიქცა ქვეყნიდან რომ ვაიმე არ დამაბრალონ რაღაცა და არ დამიჭირონ რამე ცუდი და მერე რომ რაღაცა ჩაწყნარდება სიტუაცია, მერე ერის მამის პოზიციიდან დაგმოძღრავს რომ იტყვის რომ მე ერის მამა ვარ და ქვეყანას რო უჭირს მაშინ მოდიშ და ყველა ჩირგვებში შემძრვალი არის. და რა გავაკეთოთ ჩვენ ეხლა როცა ქვეყანაზე შეტევა მიდის, ომშია ჩართული, თურმე უნდა ავდგე და მეც ხელისუფლებას ვაგინო? აი ეს გავაკეთო უნდა. ზოგიერთი ჭკუად ხელს რომ მინდა მივმართო. მე ჩვენი წინაპრები, ჩვენი გმირი წინაპრები ზოგს ზირათაც შეიძლება ხელისუფლების რაღაცა ქმედებები არ მოსწონდა, მაგრამ იდგნენ მეფის და იდგნენ თავისი ქვეყნის გვერდით და დღესაც ეგ სიტუაცია არის. დღეს, როდესაც შენ მტერი შემოგესია და აგერ ობსტრუქციებს გიწყებ, შენი ვალი არის ქვეყანას დაუდგე გვერდში და არა ქვეყნის წინააღმდეგ იმოქმედო მეგობრებო.